ყეცებო! ყველასთვის გამოხატვის უფლება მაქვს კონსტიტუციურად ყველგან ყრების მიერ. პარლამენტის წინ კეტავთ! კეტავთ! აი პარლამენტის წინ კი არა ყველგან ვკეტავ. კონსტიტუციური უფლება. მინდა აი აქ გადავკეტო. საუბრობ, არ გესაუბრებ, ყველა ერთად უსაუბროთ, ყველა ერთად უსაუბროთ. ჩვენ ორი ვსაუბრობ. საუბრობ. ორი ვსაუბრობ, ჩვენ ორი ვსაუბრობ. ორი ვსაუბრობ. სადაც მინდა იქ გადავკეტავ. სულ თქვენ ჭკუაზე დავდივართ. ჩვენი უფლებაა სადაც მინდა იქ გავაპროტესტებ, სადაც გვინდა. თქვენ დადიხართ რუსების ჭკუაზე. პოლიცია დარბის სინამდვილეში დღეს მთელი დღეა პოლიციას უწევს სირბილი ქუჩაზე, იმიტომ რომ ადამიანები არ ჩერდებიან, კეტავენ, 23 ადამიანი არის დაკავებული და რამდენ საჭიროა იმდენჯერ გადავკეტავ და იმდენი ხდება პროტესტი. რუსეთო!